აზიური ფაროსანის საწინააღმდეგო შეწამვლაში ავიაციის გამოყენება გარკვეულ რისკებს შეიცავს. ამის შესახებ სურსათის ეროვნული სააგენტოს იმერეთის სამმართველოში განაცხადეს. მიხეილ სკვიტარიძე ამბობს, რომ ჰაერიდან შეწამვლა რეკომენდირებული არ არის, რადგან ამ დროს საფრთხე ექმნება ფუტკარს. გარდა ამისა, არსებობს სხვა რისკებიც, მათ შორის მჭიდრო დასახლებული პუნქტები. აზიური ფაროსანის შესახებ მოსახლეობის ინფორმირების მიზნით დაწყებულია მედია კამპანია ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას, რომელსაც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ახორციელებს. რა თქმა უნდა, არ არის რეკომენდირებული და თუ მოხდა სადმე შეწამლა, ეს წინასწარ უნდა გაფრთხილდეს ის მოსახლეობა, ვისაც ფუტკარი ყავს, რომ აუცილებლად უნდა გაიყვანოს იმ შესაძამლი ტერიტორიიდან. ჩვენ ვიცით, რომ თუ ვერ გაიყვანენ, აუცილებლად უნდა ფრენა შეუზღუდონ.